ჭამები დღეს გუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. სამხრეთ ჯავახეთში უკვე აქტიურად მიმდინარეობს გარკვეულ მუნიციპალიტეტებში ვაქცინაციის პროცესი რეგიონის მასშტაბით. ფუტ კლინიკაშია შესაძლებელი 10 რის მსურველთა დარეგისტრირება და ვაქცინის ჩატარება, მათ შორის ერთ-ერთია ბორჯომის სამედიცინო ცენტრი, სადაც ყველაზე მაღალი არის ჩვენს რეგიონში მოთხოვნა ვაქცინის მსურველთა და დღეს ჩვენს გადაცემაში ბორჯომის სამედიცინო ცენტრის ხელმძღვანელი ირაკლი დიასამიძე ისაუბრებს თუ როგორ მიმდინარეობს ბორჯომში ვაქცინაციის პროცესი, რომელი ვაქცინა შესაძლებელი 10 რის ჩატარება და ზოგადად ამ პროცესებთან დაკავშირებით. მოგესალმებით ირაკლი, მადლობა ზუსტად გადაცემაში მონაწილეობით. მადლობა. როდესთან განახლდა თქვენს კლინიკაში ვაქცინაციის პროცესი და ამ დრომდე თუ გაქვთ აღწერილი რამდენი მოქალაქეა, ვინც ჩაიტარა ვაქცინა და მათ შორის თუ არიან მედპერსონალი თქვენი კლინიკიდან? ვაქცინაცია განახლდა 6 მაისიდან. როგორც მოგეხსენებათ, ბორჯომის სამედიცინო ცენტრში ვაქცინაცია არის განაწილებული კვირაში, გამოყოფილი კვირაში 3 დღე, ორშაბათი, ოთხშაბათი და პარასკევი დღე. სადაც ხდება ელექტრონულ მოდულში რეგისტრაცია და მსურველების აქვთ საშუალება რეგისტრაცია მიიღონ და მიიღონ საათობრივი ჩაწერა ვაქცინაზე და 6 მაისიდან ჩვენ შევუდექით უკვე ვაქცინაციის პროცესს. პირველი ეტაპი წარმატებით გავიარეთ, კარგად, ყველანაირი გართულების გარეშე, სადაც 33 პაციენტიდან 32-მა მიიღო მომსახურება, ჩაიტარა ვაქცინაცია, ხოლო ერთ პაციენტზე ჰიპერტენზია იყო არაკუპირებადი და თვითონ განაცხადა უარი და ვერ განხორციელა და ვაქცინაცია. ასეკები, მე პერსონალი თუ ჩაერთო თქვენი მხრიდან ამ პროცესში თუ არიან უკვე აცრიტები? ჩვენი თანამშრომლების ნაწილი აცრილები არიან და დანარჩენები უკვე გადიან რეგისტრაციას და თავისუფალ დროს, როდესაც იქნება, მეწერებით ეტაპობრივად. მეც მომდევნო თვეში მიწევს და მომდევნო თვეში მეც ჩავიტარე ვაქცინაციას. ასაკებია. გართულებები არც ერთ პაციენტთან არ ქონიათ, ანუ რაც მიმდინარეობს, თუნდაც მცირედი თქონათ რაიმე სახის? მადლობა ღმერთს, არაფერი გართულება არ ყოფილა. უბრალოდ მაღალი მწნევის ფონზე, როდესაც სანამ ვაქცინაციას განახორციელებს და ოჯახის ექიმთან ვიზიტის დროს, სადაც მოწმდება მწნევაც და სხვა მაჩვენებლებიც, მაგ შემთხვევაში თუ მაღალია, მაგ შემთხვევაში უარს ამბობენ და გადავწევთ შემდეგ სხვა დღეებზე, ვაკეთებ ჯავშანს. გასაგებია. უკვე დაწყებულია თქვენთან პროცესი და რომელი ვაქცინით არის შესაძლებელი რომ აიცრან მსურველები? რამდენი ტიპის ვაქცინა გაქვთ ამ ეტაპზე კლინიკაში? ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი ტიპის ვაქცინა გვაქვს, სინოფარმის ტიპის ვაქცინაციას ვახორციელებთ. შემდგომში კიდევ გეგმავთ სხვა ვაქცინები, როდესაც შემოვა ქვეყანაში, ჩავერთობთ ამ პროცესში და საშუალება ექნება პაციენტს აერჩიოს რამოდენიმე ვაქცინას შორის გააკეთოს არჩევანი. გასაგებია. სინოფარმი ახსენეთ, ბატონო ირაკლი, და რას გვეტყვით აი ამის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან მაღალია მოთხოვნა მოსახლეობის თვითონ კონკრეტულად სინოფარმთან დაკავშირებით, ან მის დადებითობაზე, ან უჩვენებებზე, რადგან აი ასეთი მაღალი არის კონკრეტულად სინოფარმზე მოთხოვნა? მოთხოვნა მართლაც მაღალია, ეხა სტატისტიკიდან გამომდინარე მოგახსენებთ, რომ 33 ბენეფიციარი უკვე მივიღეთ ჩვენ, 32 მათგან გაიკეთეს ვაქცინაცია. დღეს 42 ჩაწერილი პაციენტი ყავს, სადაც უკვე ამ ეტაპისთვის, ამ დროისთვის 18 მოკვე განახორციელა ვაქცინაციის პროცესი და უწყვეტ რეჟიმში მიდის. მოთხოვნა ძალიან დიდია. არის ის შემთხვევები, როდესაც სხვა ვაქცინიდან განაცხადზე უარი განაცხადდეს და სინოფარმზე გადმოვიდნენ, კერძოდ დავუშვათ ასტრაზენეკაზე თუნდაც. და ანუ პაციენტების დაახლოებით 50-60% არაბორჯომის მოსახლეობიდან არის, ანუ არამედ თბილისიდან ჩამოსული და სხვადასხვა ქალაქებიდან მოგმართავენ. გასაგებია. აი ასტრაზენეკა ახსენეთ თქვენ. თქვენ აქტიურად არის თქვენი კლინიკა თავდაპირველად COVID-თან ბრძოლაში ჩართული, როგორც პაციენტების მიღებაში, ასევე ვაქცინაციის და ერთ-ერთი პირველი იყავით, როცა ასტრაზენეკაც შემოვიდა და მათაც უნდა დაგეწყოთ ვაქცინაციის პროცესი. ანუ ჩვენს რეგიონში, მაგალითად ახალქალაქის მუნიციპალიტეტში მოხდა, რომ არ იყო მსურველები, მოუწიათ განადგურება. თქვენ შემთხვევაში თუ მოხდა, რადგან თქვენთანაც შეჩერდა
AstraZeneca-ს ვაქცინაციის პროცესი და თქვენ როგორ ფიქრობთ, იმოქმედა თუ არა 27 წლის მედლის გარდაცვალებამ, რომ AstraZeneca-ზე შემცირებულია შედარებით მოთხოვნა? იმ პირველ ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვაქცინაცია დავიწყეთ, იყო მხოლოდ და მხოლოდ AstraZeneca. რა თქმა უნდა, იმ ფაქტმა იმოქმედა უარყოფითად მოსახლეობაზე. შემდეგ მოხდა გატანა ვაქცინაციის, უბრალოდ განადგურებაზე არ ყოფილა საუბარი, ვაქცინაცია გაიტარეს. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ერთი დოზა გავაკეთეთ, სადაც 10 პაციენტი იღებდა ერთი დოზიდან ვაქცინაციას. AstraZeneca ძალიან აქტუალურია დღეს საქართველოში, არავინ არ ამბობს იმას, რომ ან Sinopharm-ზე უნდა გადმოვიდნენ, ან AstraZeneca უკეთესია. AstraZeneca-ს თავისი სურვილები ყავს, Sinopharm-ს თავისი სურვილები ყავს. ანუ ის ფაქტი არანაირად არ განაპირობა იმას, რომ AstraZeneca-ზე ვინმეს უარი ეთქვა. უბრალოდ ჩვენ ამ ეტაპზე ფიზიკურად არ გვაქვს. მომდენო თვიდან ველოდებით და მოხდება AstraZeneca-ზეც დარეგისტრირება. გასაგებია. ანუ ამ ეტაპზე უკვე მთლიანად არის, როგორც ვიცით, შევსებული თქვენთან ადგილები და როდის ელოდებით დამატებით თქვა Sinopharm-ის დოზებს და თუ არის საკმარისი, რამდენად არის შესაძლებლობა უკვე Sinopharm-ით რეგისტრაციასთან დაკავშირებით? ჩვენ გასულ კვირას მოგვაწოდა საზოგადოებრივმა ჯანდაცვამ 126 ფაკონი ვაქცინის. ყოველ კვირეულად მოხდება მოწოდება და შემდეგ კვირას საოცრებად მოგვაწოდებიან და გავაგრძელებთ ბაცრის პროცესს. ახლა სადამდეა შევსებული ადგილები და ახლობით რომელი ცხამდეა დაჯავშნული? გეიზლომარებით 24 ცხამდეა ყველა ადგილი დაჯავშნული. თქვენ როგორც აღნიშნეთ, კვირაში სამჯერ მიმდინარეობს ხომ ვაქცინაციის პროცესი თქვენს კლინიკაში? ან ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი არის ჩვენს რეგიონში, ყველაზე მეტი სურვილი ბორჯომშია დარეგისტრირებული და ხომ არ იგეგმება კიდევ სხვა დღეების დამატება, რადგან ასეთი მაღალია მოთხოვნა? არ არის გამორიცხული და მეცაც ვიტყვი, რომ დიდი ალბათობით გადავალთ ყოველდღიურ ვაქცინაციის პროცესზე. მოთხოვნა დიდია და ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მხარი აუბოთ მოთხოვნას და პაციენტებს დავუდგეთ გვერდში და ვფიქრობ, რომ ყოველდღიურზე გადავალთ, როდესაც დაგვემატება AstraZeneca-ს ვაქცინა მომდევნო თვიდან. ამის შესაძლებლობა რამდენად არის? ექიმები რამდენად გადამზადებულია და კონკრეტულად თქვა, რამდენი ექიმია ჩართული ამ პროცესში ვაქცინაციის? ამ პროცესში ბრიგადები ყავს ჩართული, რამოდენიმე ბრიგადა ყავს, რომლებიც გადამზადებულები არიან, ესენი იქნებიან უმაღლესი, ანუ ექიმები იქნებიან თუ საშუალო და უცხოსი მედპერსონალი. ანუ გადამზადება გავლილი აქვს ფაქტობრივად ყოველ კვირეულად უტარდებათ გადამზადების პროცესი. გასაგებია. ბოლოს მინდა გკითხოთ, როგორც ბორჯომში, ასე მთელ საქართველოში მოთხოვნა არის ძალიან დიდი Pfizer-თან დაკავშირებით. როგორც ვიცით, Pfizer-ის შენახვა ჩვენს ქვეყანაში მხოლოდ სამქალაქშია შესაძლებელი და თუ იგეგმება თქვა ბორჯომში შემოტანა Pfizer-ის აი რაიმე სახით, რადგან მაგალი არის როგორც ჩვენს გამოკითხავთ ჩატარებული Pfizer-თან დაკავშირებით? ამ ეტაპზე მხოლოდ სამქალაქშია ჯერჯერობით საუბარი ამ შენახვიდან გამომდინარე. ეს არის ქუთაისი, ბათუმი და თბილისი. ამ შემთხვევაში რეგიონებზე საუბარი არ არის, მაგრამ გამორიცხული არ არის მომავალში დადგეს ეს რიქსი ეცალებს. გასაგებია. და როდიდან ელოდებით კიდევ სხვა გარდა გარდა Sinopharm-ისა AstraZeneca-ს მიღებას როდის ელოდებით? თუ არის ეს თარიღი ცნობილი და შეგავასრულოთ? როგორი ინფორმაციაც მე გამაჩნია, თვის ბოლოდან უკვე ელოდებიან შემოტანას ვაქცინის 25 წლის შემდეგ. დღის განმავლობაში მაქსიმუმ რამდენი პაციენტის აცრა შეგიძლიათ თქვენთან, რამდენი ხდება, როგორ მიმდინარეობს? გააჩნია, ანუ დარეგისტრირებული დღეის მომარეობით 42 პაციენტია. გააჩნია, რამდენი რეგისტრაცია იქნება და მოდულის საშუალებას მისცეს პაციენტებს, რომ რეგისტრაცია მოახდინონ, მაგის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია რამდენის დარეგისტრირება ეს მოსახოთ. მადლობა ძალიან დიდი გადაცემაში ჩართვისათვის, მონაწილეობისათვის. მადლობა. ჩვენს ცნენელ შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ვაქცინაციის პროცესზე, კონკრეტულად როგორ მიმდინარეობს ბორჯომის სამედიცინო ცენტრში და რომელ ვაქცინაცია უფრო მეტად მოთხოვნა. ჩვენს კითხვებს კი პასუხობდა ბორჯომის სამედიცინო ცენტრის ხელმძღვანელი ირაკლი დიასამიძე. კიდევ ერთხელ მადლობა ბატონო ირაკლი, დაგემშვიდობებით ნახვამდის. დაგემშვიდობებით ნახვამდის.